არები რა. ოჰო. არები არა, გაიდაკეთე. ოი განგა. არა დამჭი. არა არა, მე შეიძლება კი. არაუ. მოხსენი, მოხსენი ვაფშე დაკარგო. არა არა, იყოს არა. ახსენი Yeah.
გაიფსია? ვის ხელი მოკიდა და ისე რა ყველა პროტია. დავაი, მე ჩაწერილი მაქვს. დავაი, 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 დავაი. აქ ვერ ვკიდებ. ნახეთ რა არის, თორე კი. ეს უნდა მოიქს. 1-2 ბოლტი მოიქს. ნაბორი არა გვაქვს ბიჭო? აგერა, გამოიწეთ, გამოიწეთ, აგერა. აგერა მოვიდა, მოვიდა. მიდი, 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 იქნება მოვასწრო. დადავრეთ ხო თურშეს. რა, რა. ათი აქსევია. ეს უნდა მოხსნას, ბიჭო. რაღაცამ გაუყარა და არ მოუკიდა, შეჩერა. მოგლეტილი აქვს თავი, ბოლტი გვინდა გრძელი ბახო. ოი, სტანზე გადაუწიე. ნაკიდოი, გამდენი. 19 სავარაუდოდ. რა არის შესაძლებელი ე? ბოლტი გვინდა. და всё? ხო. მისი ბოლტი. აი ეს ხიდის ბოლტი, ვიღაცა მოკლე დაუჭირა და მოკლეტილი და შევიდა მიხელი. რამეთიანი მომი რა. ხალი გააძრე, თუმე პატრიშკა გადაიწყო. ხო.